მიგდე მოგითხრობთ თქვენ ჩემსა წამოყვანასა ქვეყნის წახდენის მიზეზით ცხოვრობდი ზღვის ქვეყანას სადაც უხმობენ სახელად ქსნის ხევზე ლამისყანას ეს სიტყვები დავით გურამიშვილს სწავლა-მოსწავლეთას ავტორს ეკუთვნის რომელიც საგურამოდან გამოქცეულა ლექთა თარეშის გამო და თავი ამ სოფლისთვის ლამისყანისთვის შეუფარები აი ამ ადგილას ის წყაროს სვავდა ხოლმე ძველად აქ თურმე წყარო ჩამოედინებოდა სწორედ ამ ადგილიდან ვიწყებთ ისტორიულ ლამისყანაში მოგზაურობას გადმოცემის თანახმად ზუსტად ამ ადგილიდან თითქმის 300 წლის წინ ვენახიდან წყაროზე მისული დავით გურამიშვილი ლეკებმა შეიპყრეს და დაღესტანში გაიტაცეს. პოეტი იმ დროს ლამისყანელი აზნაურების ასულზე ქეთევან გარაყანიძეზე 1 წლის ჯვარდაწერილი ყოფილა. თუმცა იმ ტრაგიკული დღის შემდეგ მას აღარასოდეს არც სამშობლო უნახავს და აღარც მეუღლე. გზა სოფელში სწორედ გარაყანიძეების საგვარეულო სასახლისკენ ვაგრძელებთ. თუმცა ამ ისტორიული შენობისგან დღეს მხოლოდ ნანგრევებია დარჩენილი. აი ამ ნასასახლარში, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ, ცხოვრობდნენ გარაყანიძეები, მათ შორის დავით გურამიშვილის მეუღლე ქეთევან გარაყანიძე, რომელმაც დავით გურამიშვილის მოტაცებიდან ზუსტად 1 წელიწადში თავი მოიკლა, იმიტომ რომ მას სხვა ზიათხოვებდნენ და არ სურდა ქმრის ერთგულს სხვა ადამიანზე გათხოვება. როგორც ამბობენ, ქმრის ერთგულ ქეთევანს სიცოცხლე თვითმკვლელობით სწორედ ამ სახლის მარანში დაუსრულებია. ადგილზე მისულებს სოფლის უხუცესი შემოგვხვდა, რომლისგანაც გავიგეთ, რომ ამ კედლებში ერთდროს დაწყებითი სკოლა ყოფილა. მიწის ქვეშ კი უძველესი ქვევრები ჯერ კიდე შემორჩენილია, რომლებიც მთლიანად ბალახმა დაფარა, ამიტომ მათი გადაღება ვერ მოვახერხეთ. აი ქვემოთო ამბობენ, რომ უძველესი მარანი იყო. ალა მარანს მოვესწარი. ქვევრებით სავსე ვინო არ მინახავს, მაგრამ ჩვეულებრივი გამოსადეგი რო იყო ჯერ კიდევ ქვევრები 2 პირი ქვევრი არის 30 მეტრში. კიბის გარეშე ვერ ჩახვალ. იმ სიღრმე და ისეთი დიდია ქვევრი, კიბის გარეშე ვერ ჩახვალ. მე მგონი ყველა ლამისყანელის ოცნებაა და არა მარტო ლამისყანელების, რომ აქაურობას რამე ეშველოს, იმიტომ რომ ეს არის ბოლო ადგილი, სადაც ცხოვრობდა დავით გურამიშვილი. ამ ისტორიული ადგილიდან მდინარე ქსნის ხეობის ხედი იშლება. მარჯვენა ნაპირზე ალაგ-ალაგ სიმწვანეში ჩაფლული სახლებითა და სხვადასხვაფრად შეფერილი ყანებით. ამ პატარა სოფელში მიმავალს აღარ მიგვეს, რატომ ქვია აქაურობას ლამისყანა. ლეგენდის თანახმად საქართველოს ერთ-ერთ მეფე სოფლისთვის მაღლობიდან გადმოუხედავს და უთქვამს, აქაურობა ლამის სულყანაო. ამბობენ, რომ ამ ადგილს ლამისყანა სწორედ ასეთ აერქვა. სოფელში მოგზაურობისას გზად რამდენიმე სახლის ეზოსთან ჩერდებით. ზოგან არავინ დაგვხვდა, ზოგან კი ასე ვიმხიარულეთ. შევდახე როგორ მორბიან ჩემთან, მიცნეს. საზგაუდგეთ ყველა ნაღარით და ბუკით დავიჭიროთ, მელა ვიცნათ პატისჩუკი. ერიდელა ისეთი მოვლილია მთელი სოფელი და ისე ლამაზად არის ყველაფერი დაწყობილი რომ მოგინდება რომ სულ აქ იყო. ყველაზე განსაკუთრებული რაც აღმოჩნდა ამ სოფელში მარნის მოწყობის თავისი დრამატურგია ქონია ლამისყანას და ჩვენ რასაკვირველია ისე ვერ წავალთ ახლა აქედან რომ არ ვნახოთ რა მნიშვნელობა აქვს და რის მიხედვით აწყობდნენ ქვევრებს ამ სოფლის წინაპრები. მასპინძლო ბატონო შეიძლება მოგბრძანდით ნიკოლოზ სულუკიძე ჩემო ბატონო მოგბრძანდით იაშვილები თქვენ ოჯახზე მოგვასწავლეს რომ თუ გინდაო ზუსტი მარანი და იმისი ძველი ამბები გაიგო მიდი მაგათთან და ყველაფერს მოგიყვებიანო და ნამდვილად დალევით კი არ ვსვავთ მაგრამ ისე ნახვით დავათვალიერებთ მოგბრძანდით შეგიძახით აბა იგენაცვალე ესე იგი რაც უდია რომ ტელევიზია სურნელის შეგრძნების საშუალება არ აქვს ახლა აქ ტრიალებს ხვავის ბარაქის ღვინის მოსავლის და ნესტის ერთად შებჟენილი სურნელი აი ეს მინდა კითხოთ სალოცავის ქვევრები ქვია ხო რა რომელი სალოცავის არის აი ეს არის დიდი ლომისის სალოცავი ეს არის გიორგობისა ის არის კვირაცხოვლის ძველი ტრადიციებიდან მოდის დიახ საუკუნეების სითვლის
და გადმოეცემას თამამავლობას. ესე იგი, თუ კვირაცხოვლობა, ლომისობა, გიორგობა არ არის თქვენ ამ ქვევრის გახსნის უფლება არ არის. უფლება არ აქვს. მე ბევრი სოფელი გადამიღია ნამდვილად საიმედო ტურით ავდივარ და ესეთი რაღაცა რომ სპეციალურად სალოცავისთვის შეთქმული ღვინო ყოფილიყო ესე სხვადასხვა ქვევრებში ჩასმული არ მენახავს. ეხლა აქ თვალი მოვკარი ამ დღეს უკვე აღარ ეს არის საჩეჩელი. საჩეჩელი ბაბუაჩემი მაგას ქსოვდა ისა შეჩავდა თავდა როგორც იტყვიან და აი ერთი წუთი დამიკავეთ სხვათა შორის მე მინდა აუხსნა მე მახსოვს პაპაჩემის დედა რომელიც 7 წლის გარდაიცვალა იმას ჰქონდა ესეთი და მე ერთხელ მომიყვა რომ აი ესე მატყლს ესე დაშეჩავდნენ გაჩეჩავდნენ მე დააგორგოლაჭავებდნენ და თვალის ისაც ჰქონდა კი ჰქონდა გორგალზე და დაატრიალებდა და ესე გამოდიოდა მატყლის ზაფი და წინდებს გვიქსოვდა ბაბო თბილი და ღუღუნა ეხლა რა მინდა გითხრათ ამ სოფელში ესეთი ლამაზი სოფელი ამდენი ისტორიული ძეგლები ალბათ არის ხალხი ვინც ამ ყველაფერს ზოგი ლექსებს ამბობს ზოგი შაირებს ამბობს კი ნამდვილად არიან აი ხა შეგვიძლია ვინმე შემახვედროთ ვინც ლექსებს წერს და კი ნამდვილად არის ესეთი პიროვნება ქართველი შვილი ყობა დაუძახოთ პოეტს სანამ პოეტს დაუძახენდით მოდი ახლა გავსინჯოთ ეს ღვინო როგორია აწმარებული არ იყოს კი ბატონო სიამოვნებით მაგრად იყავით ერთმა ხვავი ბარაკა მოგცეთ და ამდენი ქვევრები სულ გაგევსოთ მე ესეთი ღვინო არ დამილევია სუფთა ნატურალური პირად კაი წავიდეთ ახლა მოვძებნოთ პოეტი იქამდე სანამ მარანში ქვევრის ღვინოს ვაგემოვნებდით დიასახლის ქალბატონმა ზიზომ ჩვენთვის სუფრის გაშლაც მოასწრო თუმცა სანამ ტრადიციულ კერძებს დავაგემოვნებთ ჯერ განთქმულ მელექსეს უნდა შევხვდეთ ამ ბუნებაში კაცო ლექსი რამის მეც 1-2 მუზა მომივიდა მაგრამ ვერ დავწერე ისეთი ბუნებაა და თქვენ ალბათ ბავშვობიდან ვეწერთ ლექსებს ხო? აი ახლა ამ ბუნების მაყურებელს რაღაცა ვარ დაწერო არ შეიძლება. რომელ ლექსებს გაიხსენებთ? თუმც გაბოროთ და ეშმაკი ძლიერ წყლების დაწყვეტეს სარწყავ არხებში ჩვენზე კვლავ ზრუნავს შემოქმედი და წვიმას გვიგზავნის უხვად ბაღებში ისევ ამწვანდა მინდორ ველები და გაიშალა ყვავილი მთაში ისევ აჩქებს და ძარღვებს სისხლი მიქრის ფიქრები ვითვლო ჯალაში ამ სილამაზეს არასდროს გავცვლი არც ოქროზე და უცხოურ ფულში ჩემი სამშობლოს სიყვარული მე ჩაბეჭდილი მაქვს ძლიერად გულში შენიერი აი ხა ექსპრომტად რო წერთ და ყველა კითხვაზე პასუხი ლექსად რო გაქვთ გამზადებული უცბად შეგიძლიათ რომ საიმედო ტურზე დაწეროთ რამე ზამთარია გარეთ ცივა თანათაც გაბურია ჩვენთან დღეს სტუმრად არის საიმედო ტურია საიმედო ტური და გარეთ არის ბური რა არის აი რომ დაუბერამ ხოლმე ქარბუქი რო ტრიალებს დიდი მადლობა უნდა გითხრათ წარმატებები გისურვოთ და დარწმუნებული ვარ კიდე ბევრს დაწერ შენი ჭირი მეხინგალო ამასობაში იაშვილების ოჯახში ხინკალი სოფლის დედალი და აღმოსავლეთში განთქმული ფურცლოვანი კადა დაგვახვედრეს ჩვენთან ასეთი ტრადიცია სტუმარს აჭრეინებენ ქათამს თანაც საპატიო სტუმარს სხვა არაფერი დამაჭრევინოთ და ამას აბატონო და ესე ჩამოვთვალ სწორად მივდივარ მიაყოლე ალალი იყოს ნანიკო ხაზარაძეს უყარს ქათმის ბარკალი და წამოს წაუღო ეხლა მე უნდა გავსინჯო ჩემი ყველაზე მთავარი კერძი ფურცლოვანი ქადა რომელიც ფურნეში ცხება ამის რეცეპტისთვის მე კიდე ჩამოვალ კი მოგდანდით ხუთიანი ჩემი მასპინძლების აივნიდან პირდაპირ ჯამბაკურ ორბელიანების ისტორიული სასახლე მოჩანს, რომელიც მაღალი მთის ფერდობზე დგას და რომლითაც ლამისყანელები განსაკუთრებით ამაყობენ. ლამისყანაში აუცილებლად უნდა ნახოთ ჯამბაკურ ორბელიანის უძველესი ციხესიმაგრე, რომელიც 4 კოშკითგან არის შეკრული და აუცილებელია აქვე რომ მოძებნოთ გიდი, რომელიც უფრო კონკრეტულ დეტალებს მოგიყვებათ ამ ისტორიული წარსულის შესახებ და ჩვენ სწორედ ასე მოვიქეცით და ახლა შევხვდებით ქალბატონს, რომელიც მოგიყვება თითოეულ დეტალს ორბელიანების ცხოვრებისას. მე-17 საუკუნის გალავნით გარშემორტყმული სასახლე დიდ ისტორიას ინახავს. ამ ადგილის ცქერისას გიჩნდება განცდა, რომ აქ დრო 100 წლის წინ გაჩერდა.
ისტორიული წყაროებიდან ვიგებთ, რომ ამ კედლებს კრწანისის ბრძოლის მნიშვნელოვანი ეპიზოდით უკავშირდება. რადგან თავდაპირველად სასოფლო რეზიდენცია თავშესაფრად აგებულა. ამავე ტერიტორიაზე აუცილებლად უნდა ნახოთ წმინდა გიორგის სახელობის კარის ეკლესიაც, რომელიც დღემდე მოქმედია. თვითონ ეს შენობა არის უკვე როდის აშენებული? ეს შენობა ჩაშენებულია ციხე გალავანში, ჩაშენებულია მე-18 საუკუნის ბოლოს და მე-19 საუკუნის დასაწყისში ქსნის ერისთავების მიერ. ეხლა ამ შენობას უწოდებენ ამ სასახლეს ჯამბაკურ ორბელიანებისას, მაგრამ სინამდვილეში ეს არის მემკვიდრეობა ქსნის ერისთავების, ხო? და თქვენ ბრძანდებით ქსნის ისტორიულ ქსნის საერისთავოში. მუზეუმში ორბელიანთა მდიდარი საგვარეულო ბიბლიოთეკა, ხელნაწერები და სხვა უნიკალური ექსპონატები. მათ შორის ქართლის ცხოვრების მე-15 საუკუნის ანადედოფლისეული ხელნაწერის მულიაჟი ინახება. მე როგორც ვიცი, მარიამ ჯამბაკურ ორბელიანი იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც ქალთა უფლებების დასაცავად ხმა იმაღლა. მარიამ ჯამბაკურ ორბელიანის და საშიკოს ინიციატივით ლამისყანაში პირველი დაწყებითი სკოლა მოეწყო, გამოყვანილი იქნა სასმელი წყალი, სამედიცინო მომსახურებას უწევდნენ ავადმყოფებს, აგერ საშიკო ლამისყანელი, აგერ მარიამი მისი მეუღლე. აი თვითეული ფოტო აქ თქვენ რასაც შეხედავთ, ერთ დიდ ისტორიას მოგითხრობ. განსაკუთრებით გამახარა ლამისყანაში სამოქალაქო აქტივისტების ნახვა და კიდევ უფრო სასიხარულოა ეს ამბავი, რომ ეს აქტივისტები არიან ბავშვები, რომელიც დადიან სოფელს უვლიან და თუ კი რამე გასასუფთავებელი, მოსაწესრიგებელი და პოპულარიზაცია არის მოსახდენი ამ სოფლის, ისინი ახდენენ და მე ძალიან მიხარია, რომ სწორედ ისინი იქნებიან ახლა ჩვენი მასპინძლები. მოდით ბავშვებო, რა ქვია შენ? ნინი 14 წლის. ნინი 14 წლის. ნინი, აი ახლა ჩვენ ლაპარაკობთ, რომ სამოქალაქო აქტივისტები და თქვენ მომიყევით, რომ დადიხართ და რა ისტორიული ძეგლებიც არის იღებთ. რამდენი ძეგლი უნდა გადაიღოთ? 50 ძეგლი ლამისყანის შესახებ. არის ლამისყანაში 50 ძეგლი. დიახ, ძალიან ბევრი კულტურული ღირსშესანიშნავი ადგილს ინახებს ლამისყანა და ჩვენ ვცდილობთ თითოეული გავაცნოთ ადამიანებს და ყველა მიცოდეს თავისი სოფლის ისტორია. აქედან ერთი კაცი გაიტაცეს, იცი, დიდი კაცი. ვინ იყო? მოდი ერთად თქვა 3-4. დავით გურამიშვილი. ისმინეს სწავლის ძებნელო, მოხევ დავითის ცნებასა, ჯერ მწარე ჭამე კვლავ ტკბილი თუ ეძებ გებოვნებას. მე კიდე მინდა კითხოთ, აი რითი უვლით სოფელს, რომ შემოდიხარ სოფელში, მართლა იგრძნობა, რომ მოწესრიგებულია, ნაგავი არსად არ შემხვედრი რაღაცა ევროპულ სოფელს გავს. ამას ყველაფერს თქვენ ახარხებთ? აბა წაჭი ორდერ ახალგაზრდობა მოხალისეები და ფეხით მივდივართ ან ხელთათმანებით რაღაც იარაღებით მივდივართ ვასუფთავებთ როგორც შეგვიძლია სოფელს რომ სუფთად იყოს ჩვენი სოფელი. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა უნდა გითხრათ. თქვენ ჩემთვის კიდევ უფრო განსაკუთრებული გახდა ლამისყანა, რომ ესე უფრთხილდებით და უვლით. აბა წარმატებებს გისურვებ. ლამისყანაში მოგზაურობისას ბევრი რამ ჩემთვისაც აღმოჩენა იყო. მის რისი ნახვაც ჩვენ ვერ შევძელით, უკვე თავად უნდა ნახო. ჩვენ შეძლებს დაგვარად მოგიყევით ლამისყანის ისტორია, რომელიც მართლა ძალიან დიდარია ისტორიული და არქიტექტურული ძეგლებით, თუმცა ბოლომდე ვერ მოვყვებით, რადგან ამ სოფლის ძალიან სიახლოვეს წარმოდგენილია ეგრეთ წოდებული ოკუპირებული საზღვარი. ბოლომდე ბედნიერები ვერ ვიქნებით, სანამ ეს საზღვარი არ მოიშლება და ამ სოფლის მცხოვრებლებს არ მიეცემათ შესაძლებლობა, რომ საკუთარი ფეხით გადავიდნენ საკუთარ ბაღვენახებში. საიმედო ტური მომავალ პარასკევამდე უკეთესის იმედით გემშვიდობებათ. ნახვამდის. ჩვენ ძვირფას მასპინძელს ქალბატონიზოს რასაკვირველია სურვილი შეუსრულეთ და სოფლის ქათმის ბარკალი ნანიკოს მოვართვით. 1-2 დღე მაცივარში მოუწია ყოფნა, მაგრამ შენ მაინც გესიამოვნება. ისიც უნდა ვთქვათ, რომ იმ ფურცლოვანმა ქადამაც მოაღწია ჩვენამდე და გემრიელესი იყო. ხო მოგეწონა. ძალიან. მაგრამ არ გამისინჯავს აქამდე არის. ქალბატონო იზო, ძალიან გამიხარდა რომ გაგიცანი, ძალიან გამიხარდა რომ თქვენი თანასოფლელები გავიცანით და დიდი მადლობა იმისათვის რომ ასეულით თქვენ სოფელს ამ ქადამს რეკლამის დროს აუცილებლად შევჯამ. აი მე მოკლედ მე მგონი დროა რომ ჩაზე უნდა თქვა ერთ-ერთი აუცილებლად ნუცაზე, რომელიც რო არა ნუცა მამულაშვილი ეს ტური ესეთ ვერ იქნებოდა და მე მინდა მადლობა უთხრა, რომელიც ჩეკრა ჩვენი ტური ჩვენ არაჩვეულებრივ ჟურნალს.